ცნობილი გახდა კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარობის კიდევ 12 კანდიდატი. კოალიციის სახელით საპარლამენტო მანდატების მოპოვებისთვის გურჯაანში მანანა ბერიკაშვილი იბრძოლებს. თელავში დელა სამხარაული, აბაშაში ირაკლი საბალუა, სენაკში გურა მოდიშარია, ფოთში ეკა ბესელია, ლენტეხში გია გაზდელიანი, ბათუმში მურმან დუმბაძე. ქედაში დავით ანანიძე, ქობულეთში ფატი ხალვაში, შუახევში შოთა ზოიძე, ხულოში ზია სარგინაძე, ხელვაჩაურში კი როსტომ ხალვაჩი. გავიწყოთ კახეთით. მანანა ბერიკაშვილი, გალბატონი მანანა ბერიკაშვილი, გახლავთ გურჯაანის მაჟორიტარობის კანდიდატი. ხელოვნების მეცნიერებათა დოქტორი გახლავთ, გალბატონი მანანა პროფესორი, რეჟისორი. გელა სამხარაული გახლავთ, თელავის მაჟორიტარობის კანდიდატი. ეკონომისტია პროფესიით, თელაველი კაცია. იცის ყველა პრობლემა თავისი კუთხის. სამეგრელოს რეგიონზე გადავდივართ. ირაკლი საბულუა. ახალგაზრდა, მოძანეთ. აბაშის კვიდრი გახლავთ, შენებელი ინჟინერია პროფესიით, ბიზნესმენი გახლავთ. ახალგაზრდა ასაკის მიუხედავად აქვს ძალიან კარგი სამუშაო გამოცდილება. ბატონი გურა მოდიშარია. მაგრამ გურა მოდიშარიაზე შემიძლია საათობით ვისაუბრო, ეს არის საოცარი პიროვნება. მწერალი, დრამატურგი, საზოგადო მოღვაწე, ძალიან საყვარელი ადამიანია და მე მგონი ძალიან საინტერესო კანდიდატი იქნება. სენაკი გამოჩა, სენაკში, სენაკის მაჟორიტარობის კანდიდატი გახლავთ. გალბატონი ეკა ბესელია, ფოთის მაჟორიტარობის კანდიდატი გახლავთ. კარგად იცნობთ ეკას, იურისტი, ყველასაც კარგად ცნობილი ადვოკატი, უფლებადამცველი. მეგრძელი გალბატონი გახლავთ. მე მივდივარ გურჯაანში, იმიტომ რომ ეს არის ხარე, სადაც გაიზარდა მამაჩემი და რაღაც ვალის დაბრუნების მომენტიც არსებობს. მივდივარ იმიტომ რომ სამწუხაროდ მხოლოდ ეს ბოლო თვეებია, მე შევეხე ადამიანებს, შეხება რასაც ქვია, რაღაც კარგად და კომფორტულად ცხოვრობდი როგორც ჩანს. და ძალიან ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი გახდა და პრიორიტეტული თითეული ადამიანის კეთილდღეობა.